Malnutrition am გამოიწვია ისეთი განვითარება პროცესები, რაც იხილავს საზოგადოებამ რამდენიმე დღის უკან და შემდეგ უკვე რა უნდა მოხდეს, რომ დაავადდეს და უბრუნდეს მრევლი ტაძრებს და არავის აქციებზე შეიქმნა ამაზეც ვიყარებოთ. კი ბატონო, მოდი დავიწყოთ პირველ შუაზე გავყოთ, ხო კითხვა ძალიან დიდია და ფაქტობრივად მაგისტრის ვარ მოსული. პირველ რამ გამოიწვია? მე მგონი ახლა ეს თქვა ჩვენ რო ნებისმიერი თქვა მოვლენა როცა არის რომ დავიწყოთ, აი თქვა დაიწყო დღეს და აი დღეს რატო დაიწყო? იმას აქვს წინა ისტორია. და ამ შემთხვევაში ამ მარტვილის ფაქტს, ანუ ამ ეპარქიას რაც შეეხება მის გარშემო, ეს მე მგონი ახლა ხوار დაიწყო. დაიწყო 2017 წლიდან, როცა პირველად სულ თქვა ტელეეკრანზე გავიცანით მეუფე პეტრე ცავა მისი გამოსვლები ის ბევრ ძალიან მოწონდა გაიჩინა აქაც რა ქვია ესე ვთქვათ ფანები ხო ჩვენ ენაზე რო ვთქვა და მომხრეები და მოწინააღმდეგეებიც მე უკვე მაშინ ვფიქრობდი რომ ამას ექნებოდა რაღაც ცუდი შედეგი იმიტომ რომ ეს ეკლესია მით უმეტეს ქართული ეკლესიის ესეთ ჩაკეტილი ინსტიტუტია რომ იქ ზედმეტად როცა რომელიმე მღვდელმთავარი ცდილობს თავის გამოჩენას ну რაღაც ესეთი რბილად რო თქვათ უსიამოვნო გარემო იქნება ხოლმე ხო და ამიტომ უკვე თავიდანვე რაღაც ესეთი ნიშნები მაშინ ვფიქრობდი რომ იქნებოდა მე ყოველ შემთხვევაში გამწვავდა და ნახეთ მე ბოლო ის შარშანი ხო ეხა დრო ისე ჩქარაგატოს ხო ის სინოდის სომა იქიდან რომ შემოვიდა ეს გამოვიდა უფრო სწორედ აქ შემოგლეჯილი და ისე გასაგებია და იქ უკვე თქვა ძალიან გამწვავდა და ძალიან მწვავე, აი მიუღებელი, ყოველად მიუღებელი ეკლესიისთვის კი არა, საერთოდ ნებისმიერი თქვა ინსტიტუტისთვის მიუღებელი ფორმა მიიღო. ხო? აი ამ დაპირისპირება. გასაგებია, მე გაგწევ. აი ახლა რახან თეოლოგი და ახლა თეოლოგიური ის უნდა გავაკეთო ორი შემთხვევაში, რაღაც კომენტარი. მაინც გეტყვი. წმინდა წერილში უფრო დავაზუსტებ და მოციქულთა საქმეში არის ძალიან კარგი. მე თვითონ ერთ-ერთი ყველაზე კარგი ტექსტი ეს არის, მთელ თქვათ აი ამ წმინდა წერილების კრებულში. რომ იქ არის აი ესეთი ძალიან საინტერესო ამბავი, როცა თქვათ არის დარიგება რა პეტრე მოციქულიდან. რა შეეუნეო, როცა ის ჩადის და ახლა დაარსებულ ამ ეკლესიის წევრებს ხდება და აქვე ვიტყვი ხა ეკლესია რაღაც ესეთი არ გვინდა მისტიკაში დიდუმელობაში ნუ გავხვევთ ამ სიტყვა ჩვენ რო საკრებულოს ნიშნავს ხო ხალხის კრებული მორწმუნეთა კრებული აი რო ჩადის ამ საკრებულოებში და რო ხდება იქ აი ესეთი ფაქტი ნახა და იმას მიუთითებს როგორც აი ამ ეკლესიისთვის მავნე ტრადიციის ჩამოყალიბება აი მაშინ ყალიბდება მაგრამ უკვე ყალიბდება ხო ეს პირველი წლები არის ეკლესიის რო აი თქვათ არის იქ მოძღვარი დიდხანს რომელიმე საკრებულოში კარგი მოძღვარია კარგად ხადაგებს ხო ხალხს შეუყვარდა მორწმუნეებს და იქ არის ვიზახიან ესენიო მე კეფასი ვარ მე აპოლონის ვარო მაგრამ მათ ავიწყდებათ რომ ჩვენ სუყელა იესო ქრისტესი ვართ ანუ ანა ცალკე რომელიმე კარგი მოქადაგე მოძღვრის ან ძალიან ზრუნველი ეპისკოპოსის ეკლესიაში ხალხი მიდის იესო ქრისტესათვის. ვის დაიწყდა ეს მოწოდება დღეს ასწავლებელი? არ ვიცი, ნუ ეხლა ამას ეხლა თქვა როგორ უნდა დავაღწიოთ, თავი გასაგებია იყო იქ მეუფე პეტრე, ხო, პეტრე ცავა მსახურობდა, წლების მანძილზე იყო, მიეჩვია ხალხი მას, ენაწყლიანი, კარგი მოსაუბრეა, კაი მხადაგებელია, გააკეთა ძალიან ბევრი რამე, თქვა იმ ეპარქიისათვის და იმ მღვდელმსახურებს, რომელიც ალბათ მაგის ხელდასხმულიც არის, არა? ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, ვისი ხელდასხმით გახდა ეს სასულიერო პირი. ასევე მრევლის წევრებს, აი მუდმივი წევრები, ვინც არის მესანთლემ გალობელი ყველაფერი, ვინც დაახლოებული არის, არა? ანუ ყოველდღიურად საქმიანობით თუ ანაზღაურებით თუ ასე შემდეგ, მაგრამ ალბათ ისე რიგით მორწმუნეებსაც, ნაწილსაც, მათ ესეთი რაღაც აი მიჯაჭულობა გაუჩნდათ. და ეთყობა ის თქვათ იქ ის რა ჩვენ ტელევიზიით რასაც ვისმენდი და რითაც ის კიცხავდა, ხო იქ თავის ამ სულიერ ძმებს ესე თქვათ. კოლეგებს იქაც ეთყობა ქადაგების დროს ამას ხშირად თქვათ ამ თემებს ეხებოდა
და ისინი თქვა დაარწმუნა რომ აქ ძალიან ბევრი ყველა თავარი რაღაც ესეთ ცოდვებში არის ჩაფლული და გაქვავებული უკვე და კიდევ ვეღარ გამოდის და ნუ იმათ ჩათვალეს რომ აი ეს როგორი ესეთი მართალი უშიშარი მოძღვარი ყავს მწყემსი და ეს დიდი სიმპათიები გაუჩნდა და მათ რა თქმა უნდა ამ ხალხმა არ მიიღო ეხლა ესე ხო ყველა ჩახედულები არ არის ეგ სინოდზე რა ხდება იქ რა ხდება მათ ეს უბრალოდ ეს ფაქტი ვერ მიიღეს აი აქედან დაიწყო და შემდეგ ეხლა მე რასაც ვიტყვია რა გასაგებია კი ეხლა სინოდმა მეც გავეცანი გუშინ მიიღო ის დადგენილება განჩინება ყველაფერი ის დაგმო პროვოკაცია გასაგებია მესმის მაგრამ აი სუბთა ესეთი თეოლოგიური გადასახედიდან რომ შევხედოთ მე ვთვლი რომ შეეშალა რაღაცები ახლად დანიშნულ წემს თავარს აი გეტყვით რა აი რაც თქვათ არ უნდა მოსულო და მას რომ მეტი ესეთი ორგანიზაციული მუშაობის გამოცდილება ქონოდა ხო ანუ რა ეპისკოპოსი მარტო ის კი არ არის რომ წერავდა სასულიერო საქმიანობას ეწე ის ხელმძღვანელი არის იმხელა დიდი ეპარქიის ხო ხელმძღვანელი არის ეს თავიდან ჩნდება ეს ეპისკოპოსები რო ჩნდება პირველ საუკუნეში მაგიტომ რომ მას უნდა უხელმძღვანელოს და იქ თქვათ ბევრი ესეთი სამეურნეო საქმიანობაც შედის და აი ეს ორგანიზაციული მენეჯერული ნიჭი და ადამიანთან ურთიერთობა რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი მე თვლი აი რა შეეშალა ჩავიდა ახალი ჩასულია ახალი დანიშნულია რამდენიმე დღის მისულია იმის მაგალითად რომ ჯერ გაიცანი სიტუაცია შეხვდი ამ ხალხს გაესაუბრე შეიყვარე ეს ხალხი რომ იმ ხალხმა შეგიყვარო შენ და მერე თქვა იმის მერე დაიწყე თქვა იქ თუ იმას ბლობას უჩერებ დიაკონობას უჩერებ და ასე შენ თავიდან მე ვთვლი რომ აი ეს უნდა ესეთი ორგანიზაციული თვალსაზრისით ეს იყო შეცდომა და მithomენ ეს ახლა ჩვენ გუშინ წინ უყურეთ და ნახეთ გამოდის იქ ერთ-ერთი სასულიერო პირი და ამბობს რომ მონობასა და მორჩილებას შორის დიდი განსხვავება არის მართალია აი როგორ შეიძლება ამას არ დავითავოთ იმიტომ რომ იოანეს წერილში მე-15 თავში წერია რომ მაცხოვარი ეუბნება თავის მოწაფეებს რომ თქვენ აღარა ხართ მონები და თქვენ ხართ მეგობრები უკვე და გიყვარდეთ ერთმანეთს ანუ რა არის ხო ეგ ეკლესია რა არის სასულიერო იერარქი რო ხარ ანუ წემსი რო ხარ ხო წემს ეს მოსედან მოდის ის წემსის კომბალი ანუ უკვე ერთხელ რასაც ის რატო აქვს წემს რომ თავის ცხვრებს ჩაარტყას თავში თუ მგლებიდან დაიცვას აი ეს უნდა შეხვდეთ თავიდანვე ახალი მისული ხარ და იმ წუთში ესეთი რა ვიცი ახლა მე ძალოვან სტრუქტურაში ხო არ არის მესმის ძალოვანი სტრუქტურა სხვა არის რომ იქ რაღაცა დარღვევებია და ის უნდა აღმოიფრას მაშინად მაგრამ ეს ხო ეკლესია არის ეს ხო სახელმწიფო რომელი მეუფეზე საუბრობ და ვაზუსტო კალაიჯიშვილზე ვსაუბრობ ახალი ჩასული რომელმაც ჩაატარა და განსაკუთრებით აი რაც ფაქტი ნახე ის ხალხი გასაგებია მოიყვანეს ჩასაფრებული ყველაფერი მაგრამ შენ რატო აძლევ იმის რა ქვია რაღაც თუნდაც 1%-ს იმის საშუალებას რომ ის გამოვიდეს და გაგაკრიტიკოს და ნახეთ ეს რას ამბობენ იქა და მართალია ეს ინტუიჩი ჩემთვისაც ცოტა აღსაქმნელად ცუდი იყო და 7 ადამიანი გადავარდა და გამოდი გადახედე ის ხო შენ ტერიტორიაზე ხდება შენს გამო ხდება გადახედე ჩადი დაეხმარე მიიყვანე საავადმყოფოში და იქილოცე იმათვის და სერნოჩი რაც ხედა არც გამოსულა უკან შებრუნდა ნახა იქ რა საშინელება ტრიალებს არა შებრუნდნენ უკან აი ეს თავარი არხის კორესპონდენტი იყო ის აქტიურებდა ხო თვალწები მარხულია ხო ის აქტიურებდა ძალიან მიკროფონით რას ხედავთ იქ კი არ მოგწონს განერული მაგრამ თმენისთვის უნდა ხო აქ რაღაცა მაინც მithomende სასულიერო პირი იქ ხელი და მიკროფონს გლიჯავ უგდებ ეხლა კი ეს შეიძლება თქვა ჟურნალისტი ცოტა ესე თავხედურად იქცევა და ჩვენც რა იმას სასულიერო პირი თუ არ იმას უნდა გავეჯიბრო და მე რა ვნახე იმის მაგეთ გამოვიდეს იმ ხალხს გაუწიოს ის რაღაც თანადგომა იქ ანთო ის კელაპტარი და იწყებს ლოცვას ემში ლოცვას კერიწყებს რომ ამ ჟურნალისტთან თვალებში მიშტერებია რომ იმან კითხვა რო არ დაუსვას ვითომ ლოცულობს აი ამან ძალიან სუდი შთაბეჭდილება დადო კი ბატონო ორ სასულიერო მოხდება თუ არ მიშლება უარგანისა და სასულიერო
საეკლესიო ღვთისმსახურებაში მონაწილეობაზე მასთან ერთად და სწორედ ეს გახდა საფუძველი, რის გამოც შეუჩერა. გასაგებია. დიახ. მათი ქმედებაც როგორ შეაფასეთ ამ ყველაფერს, იყო და გარკვეული პროვოკაციური, რო ვთქვა და ასევე ის ადამიანები, ვინც იყვნენ შეკრებილები. მე მოვისმინე, რომ ისინი არ იყვნენ მრევლის ნაწილი და ეს იყო აქტივისტები, რომლებიც ჩასულები იყვნენ იქ სიტუაციის ასარევად. თქვენ მეორე მხრის ქმედებებს როგორ შეაფასეთ, იყო და პროვოკაციული და თქვენ წაგან ბოდიში დავა. პეტრეზე საუბრობ, ხო მე ვთქვი პეტრეზე. თქვენ შეფასებით უბრალოდ გავიგე, მან მიიყვანა მოქალაქეები არა ეკლესიაში, მრევლი, არამედ საკუთარ თავთან მოიჯაჭვა ეს ხალხი უბრალოდ ვამყარი. ეკლესიაში ხო, ეს არის თორე შეცდომა, რომ ეკლესიაში კი წაიყვანა ხალხი, არამედ ხო. კი ბატონო, ხა ისევ იმას უნდა დავუმატოთ. გასაგებია, მე ახლა უბრალოდ ერთ მხარეს შევხედო. ეს კი ანიშნავს, რომ ის ვერ დავინახე, არ აღნიშნე და იქ მასთან დაკავშირებით თქვა ეს რეაქცია არა, რა თქმა უნდა, ის ქმედება მიუღებელი, იმიტომ რომ ეს მორჩილება რო არის, მორჩილება ყველასათვის არის, მაგრამ როცა ხარ უფროსი როცა ხარ, ანუ წყემს თავარი ხარ, წყემსი ხარ და მამა ხარ და მოდის და ყველა შენგან კურთხევას იღებ, რჩევა შენგან იღებ, ხეზე გეამბორებიან, არა? მეტი თმენა უნდა გქონდეს. მივხვდით რას მომთორე? მე იმ ხარეს კი არ ვამართლებ. სწორი გამიგე, არ ვამართლებ. და ამ ხრივ ის პოზიცია, თქვა, იმ საპატრიარქოს პოზიცია, ჩემთვის სრულიად გასაგები და მისაღებია. მაგრამ მე ვამბობ, როცა ჩადიხარ თავიდან, მოდი აი ეს რაღაც სიყვარულით გიყვარდეთ ერთმანეთიო, ხო? ანუ ნებისმიერი რელიგია რო თავარი პოსტულატი რა არის, რომ არ მოექცე ისე სხვას, როგორც არ გინდა რომ შენ მოგექცე. ქრისტიანობაში ეს კიდევ უფრო ესე ვთქვათ, აი გაფართოებულია და რასაც რომ ის უსურვეს სხვას, ისე მოექცი სხვას, როგორც გინდა შენ რომ მოგექცე. ხო? აი ამიტომ მე რას ვამბობ, ეს დამოკიდებული უნდა ჩანდეს, იმიტომ რომ კი ძალიან ბევრი ხალხი მივიდა. მაგრამ იქ ისეც ათქვეს, რახან თქვენ ის რა ქვია, დაიმოწმეთ, ისიც ათქვეს ზოგიერთ ტელეარხმა, რომ მანო ამ ახალმა მღვდელმთავარმა ლეჩხუმიდან ჩამოიყვანა თავისი, რა ვიცი, მეგობრები მომხრევინი. ანუ ამასაც ჩამოუყვანი, ანუ რაღაცას ეთყობა გზნობდა, რომ შეიძლება ეს დაპირისპირება იყოს და მე ვფიქრობ, ეს სრულიად მიუღებელია. კი იქ არის დაპირისპირება ყველაფერი, მაგრამ შენ ხო თვლი, რომ სულიწმინდა შენზეა, მოციქულთა ტაღზე ზიხარ, ეპისკოპოსი ხარ. ხო გწამს ამისი, თუ რა თანამდებობა გარვით. თუ გწამს, რა გინდა ვიღაცა უკან გედგას, რა ქვია, ჯარი, დაცვა, პატრული, ის რა გინდა. გადი მარტო და გაესაუბრე იმ ხალხს და როგორ არ მიგიღებენ, როგორ არ მოგისმენენ. თელი თქვა, ჩვენ ვაიღო წმინდა წერილი ხო, მაგაზე არის. აქ ძალაზე კი არ არის, შენ სიტყვაზე არის. შენს უკან თუ გზნობ, რომ სიმართლეა, როგორ შეიძლება იქ ვიღაცა ბრბოც რო იყოს, რომ შენ ვერ მოიყვანო შენ ჭუაზე. სიყვარულით, ტკბილი სიტყვით ყველა საქმე გაკეთდება. არ ვაკრიტიკებ. არ მე უბრალოდ ვთვლი, რომ ეს იყო ჩემი გადასახედიდან, ეს იყო შეცდო. მე არ ვაკრიტიკებ არავის. რომ ვისაუბროთ იმ შემთხვევაში, როდესაც რა სიტუაციას დახვდა მას და ჩავიდა პატრიარქს და არ ემორჩილებოდა ორსასრულო პირი, ამ შემთხვევაში საეკლესიო კანონმდე რა სიტუაციას, რა სასჯელი დაედოს ამ შემთხვევაში, რაც მეუბნება, რომ განაგოს. კი ბატონო, ეხლა ჩვენ ზუსტად არ ვიცი ის რა ფორმით იყო მათი დაუმორჩილებლო. ჩვენ ხო არ ვიცით ზუსტად დეტალებში. არ ვიცი, არა, რაც ვიცით, ხო, ნუ რაც ვიცით, რომ თქვათ მათ უარი მიიღეს, რომ არ უარი თქვეს, რომ მიიღოთ მასთან ერთად წირვაში მონაწილეობა, ანუ რას განიხილავს? პირველი მე ვამბობ, რომ ყოველთვის იქ კანონში რა წერია. მოდი აი პირდაპირ შევხედოთ. აი არის დიდი რჯულის კანონი და ის. რა ამ საეკლესიო კანონმდებლობის, კანონების, ხო? წყარო რა არის? რა არის ამის წყარო? მოდი ესე შევხედოთ. კი ახლა კანონები, მაგრამ ჩვენთაც აი საერო სამყაროში კანონები ხალხისთვის არის მიღებული, ხო? თვითმიზანი ხო არ არის, იმიტომ ხო არ იღებს სახელმწიფო კანონებს, რომ ხალხი დაჩაგროს. ესე ხო არ არის დემოკრატიულ, თანამედროვე, ცივილიზებულ სამყაროში. ხალხისთვის იღებს. ეხლა ავიღოთ ეს საეკლესიო კანონები, რომლებიც აი ესე საუკუნეების მანძილზე იქმნებოდა, ეს კი არ დაჯდა ვიღაცა და დაწერა. იქმნებოდა იმ თქვა პრეცედენტებიდან გამომდინარე. მე ვამბობ, რომ მისი წყარო რა და მისი წყარო არის წმინდა წერილი.
წმინდა სახარება არის. საქმე მოციქულთა არის, ეპისტოლებია, განსაკუთრებით წმინდა პავლე მოციქული, 14 ეპისტოლე როა, მას ეყდრობ. ანუ ის არის ამ, რა ქვია, საეკლესიო, ამ ყველა კანონის წყარო ის არის. რას ეყნობა და სიყვარულს ეყნობა. თავარი რა არის ხო რელიგიაში, ქრისტიანობაში ეს არის სიყვარული. თუ სიყვარულს, როგორც პავლე მოციქული, თუ სიყვარულიან ადამიანი დაცლილია, რა იქნება უკვე იქ? გამიგეთ რისი თქმა მინდა რომ აი სიყვარულით მოსმენი დრო არ არის საჭირო. კაი დღეს არ მოვიდა, არ დაუდგა, არ იცნობს, ისიც არ იცნობს, არ დაუდგა. კაი დაუშვათ რომ ვიღაცამ გააბრიყვა იქა. იმ წუთში რა გინდა რომ ის განკვეთო და მოიშორო და შეაჩვენო და რა ვიცი, წყევლა-ყურულა შეუდგა. ერთხელ არ ყვირას მეორე, მესამე, მეოთხე ყვირას მოვა აბასაცა. შენ აჩვენე რომ შენ გახსნილი ხარ. ეს სიკეთე, ეს სიყვარული, ეს ქრისტიანობა აჩვენეთ რომ ის კი არა, მე ვარ აქ მეუფე და ესე იგი რას არ მემორჩილებით, ესე იგი აქედან წვერები დაკიდებ და მოგაშორე. და მათითო შეψხება, რას გვეუბნება ქრისტიანობა? ხო? დალოცე თქვენი მაწყევრები. რო გაგარტყავენ მეორე ლოყა შეუშვილე. ეს რა გამოდის? ვისთვის არის დაწერილი? თქვა რიგითი მორწმუნესთვის და სასულიერო პირებმა ეს არ უნდა დაიცვა? რო არ დაიცვა, იმიტომაც არის, იქ სადაც არის. მე არ ვამართლებ პეტრეცაავას. არ ვამართლებ პირიქით, დასაწყისში მე მგონი თქვი ის ვთქვათ ის საიდან მოდის ყველაფერი. მაგრამ თუ იქ ხედავთ რომ ესეთი დიდი 25 სასულიერო პირია, რომლებიც ვთქვათ ვერ იღებენ ვთქვათ, ну ახალი ჩასულია და იმიტომ გეუბნებით ყველაფერს დავაცადოთ რომ ყველაფრის კურნალია და ყველაფერი დაწყმარდებოდა. არ იყო თავიდანვე, მე ჩემი პოზიცია კიდევ ერთხელ გეუბნებით. ყველა ის არის მეუფე, ისი დაადგინა სინოდმა და რაც უნდა ისქნას, ეს მისი გადასაწყვეტი. ჩემი პოზიციიდან ესე ვთქვი. ეს არ ეხება ეპარქიას, თუმცა სენაკის ეპარქია ძალიან სენსიტიურია ყველა სხვა დანარჩენი ეპარქიებიდან თუ ავიღოთ საქართველოში. ძალიან სენსიტიურია. ნებისმიერ ორგანიზაციას, თქვენ დაწესებულებას, თქვენ ტელეკომპანიას თუ სხვაგან ნებისმიერს ეხება იქ როცა ხარ უფროსი. როგორ ურთიერთობას გამონახავ? ეს იქნება ურთიერთობაზე, თანადგომაზე, თქვათ, სიყვარულზე, კოლეგიალურობაზე, თუ ეს იქნება მე უფროსი ვარ, ჭკვიანი ვარ და შენ ხელქვები ხარ და სულელი ხარ. თქვენ ეს პროცესები ხედავთ, ვითარდება ამ ეპარქიაში, ფიქრობთ რომ მართულია? საერთოდ ყველაფერი მართულია. ეს ვის მიერ არის? საერთოდ ყველაფერი მართულია. ხოლო სხვადასხვა თქვათ მოვლენებიდან იქიდან გამომდინარე პირველი ყველაფერი მართულია ჩვენ გარშემო კოსმოს როცა უყურებთ ხო ხედავთ ესე როგორ მოწყობილია ყველაფერი არა ყველაფერი რა თქმა უნდა მართულია და პეტრეცაავას ხედავთ რომ ადამიანები არ მისი მხარდამჭერები ხო იმ თემას უბრუნდები იყო თუ არა შეცდომა მისი როგორც მეუფის მხრიდან რომ ადამიანები ტაძარში კი არ მიიყვანა ქრისტეს კი ერთხელ კი არ მიიყვანა მასთან და მას აღმერთებენ აი უხეშად მომხდარ ხო? მე არ მგონია რომ მას ეტყვა გამაღმერთეს ეს ისე ხდება რა ეს ისე ხდება არ თუ არა მოკავშირებს თუ არა პეტრეცაავას ეხლა თქვენი ხელმძღვანელი რა ქვია გიყვართ ძალიან მაგრამ ის ხო არ გეუბნებათ გიან თუ არა გამაღმერთეს მაგარი ჟურნალისტი ვარ არა მაგრამ თქვენ ტელეკომპანიაზე რო ზრუნავს ხო ვიცი რო ზრუნავს კი იმიტომ რა თქმა უნდა თანამშრომლებს იმიტომ თუ არ მოგწონს ახალ სხვაგან ხო მაშინ მე არ ვამართლებ წინა მღვდელმთავარს არ ვამართლებ დიახ არ ვამართლებ მე ვთქვათ მოდის იქიდან მაგრამ ნუ აი რაც მოხდა ესე თვლი აქ უკვე მარტო მისი ბრალი არ არის ეს ახალი ვინ ჩავიდა ახალი მღვდელმთავარი ნუ მისი ავიც გამოუცდელობის თუ ავიც რაც დავაბარო ყოველ შემთხვევაში მე ვთვლი რომ შეცდომა მოვიდა ერთად შეგეკითხებით ორი იყოს და მე უკვე და კიდე მეორე შეცვალეს ახლა პეტრეცაავა შენ მეორე მეუფეა უკვე ეს დროებით იყო მაგრამ არის კიდე ერთი ესეთი პატარა ნიუანსი აი რა უნდა გადაწყვეტოს რომ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა რომელიც დგას ხედავთ რომ იქ მართლა განსხვავებულია ხო იგებათია ის გავსი შემთხვევი არ მახსენდება
კი ბატონო, არა, არ გვახსენდება, იმიტომ რომ აქ ძალიან გამწვავდათ, რომ ყველა ეპარქიაში რაღაცა პატარა ესეთი რაღაც დაძაბულობის კერები არის, მაგრამ ზოგი ახერხებს, ზოგი მღვდელმთავარი მოაგორო, ზოგი ვერ ახერხებს. თუ დაუპირისპირდები, ხა ნიუტონის კანონი ამდენადაც დაუპირისპირდები, ისიც გიპირისპირდება, ხო? აი ამ შემთხვევაში გვენი უბრალოდ მე ვთვლი რომ არ უნდა ეჩქარა. დაეცა და ამ კვირას არ გამოვა ჩემ გვერდზე. როგორ აბა ეხლა ხო უნდა ზიარება მიიღოს ბოლო-ბოლო, არ აღსარება ხო უნდა ჩააბარო, როგორ იქნება? მე ცოტა ის რა შეიძლება მოხდეს, კიდე რამდენიმე სცენარია და გეტყვით იმას. ანუ მე ვთვლი რომ აი ამ სიყვარულის ჩვენებით რომ აი ჩამოვედი აქ, უცხო კაცი ვარ, მაგრამ მიყვარს ეს კუთხე, პატივსცემ ამ კუთხის ხალხს, არ ვიცი თქვა ეს მეგრული ენა, მაგრამ შევისწავლი, აი მან დაგინახოს რომ ის კუთხე გიყვარს, რომ ის მარგალური ნინა, რასაც ქვია, გააქვსურილო, შეისწავლო, ღომი შეჭამო იმათთან ერთად, უნდა აჩვენო რომ შენ იმათი ერთ-ერთი წევრი ხარ. და არა ის აი ზევიდან ქვია უკვე. ამას დრო უნდა, არ უნდა ვიჩქარო, თორე ყველაფერი რა თქმა უნდა, როცა ამ ხელა ძალაუფლება გაქვს, ხო? ამ ხელა ძალაუფლება და წემს თავარი ხარ. იქ რა უნდა ხარ, რა არის დიაკვანიდან სასულიერო პირი, ნელ-ნელა თქვა თუ ის შენ ჭკუაზე ვერ გადმოიყვანე. უნდობლობა იქნებოდა ხა როცა ახალი ხენძო რატო გიყვი ჩვეულებრივი ადამიანური ამბავი ახალი უფროსი რო შემოდის ან ოჯახში ახალი რძალი შემოდის თუ ვინ შემოდის როგორი დახვედარა თუ რაღაც ესეთი თვალით ხო უყურებ აბა როგორია ანუ ჯერ სანამ მაგას ვამბობ სანამ მიგიღებენ არა აი ეს პროცესი აი ეს ადაპტაციის შეგუების პროცესი არის ძალიან მნიშვნელოვანი როგორ დავიჭერ ჩვენ იქ თავს ხო და მე ერთ-ორი ისე დავამატებ შესაძლო სცენარი რა შეიძლება ყველაზე ცუდი რა შეიძლება ერთი გითხარით თუ აი ესეთ სიყვარულით ყველაფერი გამოსწორდება ყველაფერი დალაგდება თქვათ იქ როგორც ემუქრებიანი პეტრე ცაავასა ჩემა მგლობაც ჩამოვართვან საერთოდ თქვათ გაუშვენ ეკლესიიდან ხა ყველაფერი ხდება და ის ხალხი ნელ-ნელა თუ ახალი წემსავრი ვინც არის მათთან გამონახავს საერთოდ აი ამ სიტყვის სიყვარულს აჩვენებს მიუბრუნდებიან მაგრამ არის სხვა სცენარი სხვა შეიძლება იმიტომ ამის მაგალითები ჩვენ ბოლო 30 წელიწადში გვაქვს როდესაც თქვათ მათ შეუძლიათ იმიტომ რომ ეს ხო მარტო ერთი ყოფილი ეპისკოპოსი 25 სასულიერო პირი არა იმიტომ ჩვენ იქ ხედავთ კაცი დიაკვნებიც არიან მღვდელმსახურებიც არიან მონაზვნებიც არიან და მრევლი წერვიც არის მათ შეუძლიათ საერთოდ თავის ცალკე ეპარქია შექმნა და ესეთი ეპარქია არ ქონდა გლდანის ეპარქია კალავიშვილმა რო შექმნა ის ხო საერთოდ არ ემორჩილებოდა საერთოდ ეს ვისი ეს არავის არ უნდა მაგრამ როცა თქვა აიძულებ ადამიანს და მასზე ზეწოლაა და არ ცდილობ რომ ის რაღაცნაირად ჩვენსკენ მოიზიდო შეიძლება მოხდეს ესეთი აი რა ქვია განზიდულობაც იმიტომ რომ გზავსი ეპისკოპოსები არიან ძალიან ბევრი ელადის ეკლესიაში სხვაგანაც არიან ესეთი რუსეთის ეკლესიაშიც არიან რომელიც ხიზმაში არიან და სხვათა შორის მე რატომაც გონია რომ ჩვენი პატრიარქი შევა საქმის კურსში ამ მოვლენებთან თავიდან არ იყო იმიტომ არა მგონია მე როცა ამ ადამიანს ამდენი წელია ვიცნობ კარგად რომ მას მოწონებოდა ესეთი მკაცრი ხისტი დამოკიდელი იმიტომ რომ ჩვენი პატრიარქი ყოველთვის არის აი შენდობის პატიების აი მის მომხრეა და თქვენ რა გონიათ იმ 90-იან წლებში როცა იქ სამი მონასტრის წინამძღვრები გამოდიოდნენ რაღაც კრიტიკებით მახსოვს იქ კიდეც ვარნამყოფი ზარზმის მონასტერში რომლებიც ცალკე იყვნენ გავიდნენ და სქიზმატიკოსები იყვნენ და ნუ ითხოვდნენ მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაშინ პატრიარქმა დააკმაყოფილა მათი ეს მოთხოვნები და გავიდა ხო ეკლესიათა მსოფლიო საბჭოდან გამოიყო ესე ხო ითხოვდნენ რომ ეკლესიათა მსოფლიო საბჭოში ნუ იქნება ქართული ეკლესია და გავიდა ამით ერთიანობა შეინარჩუნა ჩვენ რა გვინდა ერთიანობა შევინარჩუნოთ ეკლესიის თუ იქ ჯოხით ისინი გავყაროთ შევაშინოთ და რომ მე შევლეთ ცალკე გავიდა მე ხა ბევრი მგლისგან ვიცი უთქვამს რომ აი ამას ხო ვერანვერ წამიშლისო ეგრეც ავა იქნება ბაქის ხელმძღვანელი თუ ცალკე გავიდნენ
ნუ არის ისინი რას დაარქმევენ, იმიტომ იყო გითხარით, დანისება იმან ეპარქია დაარქვა, იყო ეგრეთ წოდებული სხვენის ეკლესიაც იყო ეს რაღაც ბოსტონის ჯგუფი იყო ესე თქვა რამდენიმე თქვა მგლები, რომლებიც მათ ეპისკოპოსიც არ ყავდათ, მაგრამ ნახე სადღაც ეპისკოპოსი ტორონტოში იქ გავი, სადღაც თუ ბოსტონში სადღაც ნახეს ეპისკოპოსები თუ საბერძნეთში და მათთან რაღაც კავშირებით, ნუ ამბობდნენ რომ მე თქვა აი აქ შეგვენი ეპარქია. შესაძლოა ლიდერად და ამ ეპარქიის ხელმძღვანელად თუ შეიქმნება. ეპარქია არ იქნება, ეს არის რაღაც ხიზმასტიკური ჯგუფი, რაზეც სხვათა შორის მეუფე იაკობი რო გამოვიდა, თქვა მან რომ ესენი სექტანტები არიან. ხო? ანუ იქაც გზნობენ საპატრიარქოში რომ არის ამის საშიშროება. მე თეორია ვისხედავ ამ სექტის. სექტა არ არის, იმიტომ სექტა ეს ცოტა სხვა ტერმინია, სექტა ეს არის სქიზმატური ჯგუფი, ეკლესია, ანუ განხეთქილებაში მყოფი, მათ ხო დოგმატებს არ ცვლიან, არა? დოგმატებს არ ცვლიან, ისა სექტა ვერ იქნება, მაგრამ ის არის სქიზმატური ეკლესია, ანუ ჯგუფი შეიძლება შეიქმნას, იმიტომ რომ მათ არის ეპისკოპოსი ყავთ, იქ 25 მღვდელმსახურია და არ ვიცი კიდე რამდენი მრევლი. ვინ იქნება ხელმძღვანელი ამ პირობებით თქვენ პოზიცია რა პირადი. მე არ ვიცი ახლა მაღაზი ვინ წავა, ახლა ეგ ძალიან დიდი დანაშაული არის საეკლესიო. ის აქტიურობს ხედავთ ხო? ნუ ამბიციური პიროვნება არის, არ გამიკვირდება. არ გამიკვირდება. არ ვისურვებ ამას, ახლა მე ეს იმიტომ თქვი რომ მე რაღაც როგორც ახლა მეკითხებით, შესაძლო სცენარები შეიძლება თქვა ერთ-ერთი თქვინდო რომ ამის პრეცედენტები გვაქვს. არ ვისურვებდი, მაგრამ თუ ესეთი ხისი დაპირისპირება იქნა, შეიძლება ესეც მოხდეს. ყოველთვის ჯობია შემოვირიგოთ, ეს განსაკუთრებით ეკლესიას ეხება, იმიტომ რომ ეს ხო არ არის სახელმწიფო სტრუქტურა, დააშავე, დაგსაჯი, აქ ვერაფერს ვერ უსწავლ. აი რა უნდა უკნას თქვა. სახელმწიფოს ჩარევე, როგორც მაშინ იმ 90-იან წლებში ჩაერია სახელმწიფო, იქ მახსოვს იმ ახალციხის გუბერნატორმა გაგზავნა იქ პოლიცია, შეეჭრენ იმ ზარზმის მონასტერში დაარბიეს. ეხლა ის თქვენ ტელევიზიას ხშირად ატარებს, გამოდიან რომ აი იმ წინა სიცხლიანი 9 წელი რო ეკლესიებს ანგარებდნენ იმ კაცს აჩვენებენ, მაგრამ რატო იმას ბოლომდე არ ამბობთ, რომ ის ხო საპატრიარქოს მხარდაჭერით მოხდა იმ სხიზმაში მყოფი კალავიშვილის იმ ტაძრის დანგრევა. ის ხო საპატრიარქოს სურვილი. იმიტომ ისინი მასთან დაპირისპირებაში არანაირ ეკლესია არ დაუნგრევიათ. ეს იყო სურვილი სახელმწიფო, ესე იყო ფეოდალურ ხანაშიც, ესე იყო საბჭოთა პერიოდშიც სახელმწიფო თქვა არჩევს რომელიღაცა რელიგიურ ჯგუფს, მას ეხმარება. საბჭოთა კავშირშიც, ახლა კი არა რეპრესია ის იყო, საბჭოთა კავშირშიც იმ რამდენიმე ეკლესიას, რომლებიც აღიარებდნენ საბჭოთა კონსტიტუციას, კანონმდებლობას, იმას საბჭოთა ხელისუფლება მფარველობდა. ეს არის ფაქტი. კი ბატონო. აი ამ რადიკალური სცენარიდან არასასურველი, მაგრამ ამ პროცესები თქვენ მოკლედრომული ფაქტომარმა მოვიდეს, რა უნდა მოხდეს იმისთვის, რომ ჩვენ უგალავდეს დაუბრუნდეს მრევლი ტაძრებს დაუბრუნდეს სასულიერო პროცესს საერთოდ. რა უნდა მოხდეს? ახალმა მღვდელმთავარმა უნდა დაინტერესოს ისინი. უნდა დაინტერესოს. ეს როგორ? ეს მისი გადასაწყვეტია. მე კი არა ვარ მღვდელმთავარი. მე რო იყო, მე სხვანაირად მოიქცეოდი. მაგრამ ისინი ის არის და იმას ამხელა ეს ტვირთი და ეს ჯვარი დაეკისრა, უნდა ზიდოს.